აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნის პატივისცემად სახელმწიფო დროშები დღესაც დაშვებულია. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან შეიკრიბნენ. საქართველო-რუსეთის ომში დაღუპულთა ჭირისუფლები სასაფლაოზე იმყოფებიან სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც დაღუპულ თანამებრძოლთა ხსოვნას პატივს მიაგებენ. მუხათგვერდის სასაფლაოზე 2008 წლის საქართველო-რუსეთის ომში დაღუპული 53 ქართველი ჯარისკაცია დაკრძალული, რომელთაგან რამდენიმეს იდენტიფიცირება ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა. თემას თამარი ლურიძე განაგრძობს. ეს ახლა ძმათა სასაფლაოზეა. თამარ, მოგესალმებით გისმენთ. თამარ, პირდაპირ ეთერში წინ მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მოგვიგზავნა კათოლიკოს პატრიარქი, ასევე საქართველოს პრეზიდენტი. რამდენიმე წუთის წინ მოგზავნა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე, ასევე საქართველოს პრეზიდენტი, სასულე თავდაცვის სამინისტროს სასულე ორკესტრმა კი უკვე შეასრულა სამგლოვიარო მარში და ასევე საქართველოს ჰიმნი. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვნახოთ ცერემონია, რომელიც მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მიმდინარეობს. საქართველოს პრეზიდენტთან და კათოლიკოს პატრიარქთან ერთად იმყოფებიან თავდაცვის მინისტრი და ასევე გენერალური შტაბის უფროსი დევი ჭანკოტაძე. ისინი შეამკობენ ძმათა სასაფლაოს გვირგვინით, ასევე მემორიალს. რამდენიმე წუთში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და პრეზიდენტი მიიტანენ მემორიალთან გვირგვინს. ისინი გაესაუბრებიან ასევე დაღუპულთა ოჯახის წევრებს. აგვისტოს ომში გარდაცვლილი ჯარისკაცების ოჯახის წევრები კი მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან იკრიბებიან. ისინი ტრადიციულად ყოველ წელს 8 აგვისტოს სასაფლაოზე სანთლებითა და ყვავილებით მოდიან. ჩემი ორია დაღუპული ორივე განისვენებს. ისინი პირველები შევიდნენ ცხინვალში, ტანკისტები იყვნენ ორივე, ერთი ოფიცერი იყო, მეორე კაპრალი იყო. 2008 წლის 8 აგვისტოს შევიდნენ ცხინვალში, მოსკოვის ქუჩა ასეთი ცხინვალში და ვეღარ დაბრუნდნენ უკან. 4 წელი გავიდა იმის შემდეგ, მაგრამ მშობლისთვის ყოველთვის რამდენი წელი სწავლა გავიდეს, ძალიან მძიმე მოსაგვნარი იქნება. მე ვამაყობ იმით, რომ ჩემი შვილები სამშობლოს შეეწირნენ და საქართველოს ერთიანობა შეეწირნენ. დილიდან მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მოდიან ქართველი პოლიტიკოსები. ისინი პატივს მიაგებენ აგვისტოს ომში გარდაცვლილ ჯარისკაცთა ხსოვნას. დილით აქ ქართული ოცნების წარმომადგენლებიც იყვნენ. ირაკლი ალასანიამ განაცხადა, რომ ასეთი ტრაგედია ქვეყნისთვის აღარ უნდა განმეორდეს. ის გაკვეთილი რაც უნდა გამოვიტანოთ 4 წლის წინანდელი სამხედრო აგრესიისგან არის ის, რომ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა უნდა იყოს მართლა ძალიან ძლიერი, მაღალი. ჩვენ პატივს მივაგებთ ქართული ოცნება ყველა, ვინც აქ ვარ დღეს მოსული სწორედ ამ გვირების ხსოვნას. ამ წუთებში მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე საქართველოს პრეზიდენტი და კათოლიკოს პატრიარქი იმყოფებიან. ასევე მათთან ერთად თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი და გენერალური შტაბის ხელმძღვანელი დევი ჭანკოტაძე. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მთელი დღის განმავლობაში ელოდებიან პოლიტიკოსებს, ასევე საზოგადოების წარმომადგენლებს, ადგილზე რჩებიან დაღუპულთა ოჯახის წევრებით. მე შეგახსენებთ, რომ საერთო ჯამში აგვისტოს ომს 169 ქართველი ჯარისკაცი ცემ სხვა მათი ნაწილი სწორედ მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზეა დაკრძალული. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამარ ელორიძე საუბრობდა.